ზესტაფონის მერის მოვალეობას საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ ღამბაშიძე შეასრულებს. ეს ფუნქცია მას 10 ივლისის ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად დაეკისრა. მოცემულობა, რომელიც ამ ეტაპზე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის აღმასრულებელ ხელისუფლებაშია, ასეთი გახლავთ. მერის საავადმყოფო ფურცელზეა. მისმა პირველმა მოადგილემ თანამდებობა მანამდე რამდენიმე კვირის წინ დატოვა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საავადმყოფო ფურცელზე იმყოფება და მკურნალობა საზღვარგარეთ გადის მერის მეორე მოადგილეც. საკრებულოს რიგარეშე სხდომა სწორედ ამ ვითარების განმუხტვის მიზნით გაიმართა და კანონმდებლობის შესაბამისად მერის მოვალეობა მუნიციპალიტეტის განმკარგულებელი ორგანოს თავმჯდომარეს დაეკისრა. დღეს მოგეხსენებათ ჩატარდა რიგარეშე საკრებულოს სხდომა, სადაც ერთი საკითხი იყო განხილული, ეს წარმოადგენდა ვინაიდან ბატონ მერს ტრავმა აქვს ფეხზე მიღებული და არის სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ და ესაჭიროება ოპერაცია. ასევე პირველი მოადგილე გათავისუფლებულია სამსახურიდან, ხოლო ბატონი მალხაზიც სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ არის და არ იმყოფება საქართველოში, იმყოფება თურქეთში სამკურნალოდ. ამასთან დაკავშირებით მოხდა საკრებულოზე ცნობად მიღება კანონის შესაბამისად მერის მოვალეობას დამეკისრა მე და შევასრულო დროებით, სანამ ეს ადამიანები გამოჯანმრთელდებიან და დაუბრუნდებიან თავის პოზიციებს.